ქრონიკულ დაავადებათა მედიკამენტების დაფინანსება 30 მილიონი ლარით იზრდება. მთავრობის ხდომის დეტალები რამდენიმე წუთში. Opoziția se arce în codexii 600 de zile pe zemat mirmum ze de bulican în proiectul Gahil Vazdaci care bulice se tithovs. Biuros schdomis detalii, am de nimic. Atașia cronică, Hutsa a studiat și cu entuzi Nina Tolor de a dat heasi cine va mușa o bensaga, m-am și dobisa. Găsavna bitram de nimic, ucit, sunt tower, temem ze ce niște umbre bicne bien, iurdiul s-a gita comitetul tam și mare sunt adgile David Matica Șuli, de geanda cu ministrii Zuruatera Șuli. Biroul Hdomaze s-a arce în codex și 600 de zile pe zeim, și ele se juridiului comitetului, s-a mușat o grupă smer mumze de bulk anon proiect Zgani Hilavs. Opoziția s-a arce în codex și mat mier mumze de buri documente Zgani Hilva, daci care bulice sit moit hovet, umsa Hdomaze it quarom am orc anon proiect și orist olubis nișnis dasma, usa martul de tuke oponente, subda, sakit, se sakutari, musa zrebe bis gaziareba, isi ni s-a mușat o grupă smușeau bașim de chartulitmen. Azarta schoade schoabe Mauri Mokwasabolo, Jamshi, Itkwarom, opoziției Scanon Project, Parlamentul Gonivrul Vadepshi, reglamentul Șesebami Sadgani Hilavs. Paralel regimului gămi chilot este scuola perit. Cu așa interesat, cei rați în dădea bivogos am să ne dăm cușire bit. Cu așa sula masam bătrom la gât hanam strâmblu bărșe. Dacă agerk tavazob tehla, dar registrele boli cei ni sărce nu codexi să tucat trile bivi gămi chilot eirtat. Tavazob trom cei ni proiecti asevei cos gămi chiluli. Iuridiul a dat care boli tuara de facto isetive tempși ratemși tichileba. Is proiecti romelzat stres comitete im șelebs, is proiecti țina orșabat ca anațila biurom comitete bisuța zalian cargi arom iurdilma comitetua moița la amistuis, tu mamo al orșabat roasa ațet raime problema ikneva, ce am zatuat trosagam, sața ațet aici o zganhilua, tu mamo al orșabat am proiecti zganhilua, stau aici od comitetze. Cu ene hla muhodi tiserom, cu ene proiecti arau isar una hausra proiecti asaertot, da inițiret, te hla idhot, taci care bulcesit, tresve ganhilua asta. Ar არის ეს არც სამართლიანი, არც ობიექტური და არ ხართმართლები და სწორი და შესაბამისად ვინ დაგიშალათ ვინ გითხრა თუ არის რომ სამუშაო ჯგუფში მოსულიყავით და დაგეყენებინათ ეს საკითხები შეიძლება და გაგვეზიარებინა კიდეც ყოფილიყო რაღაც საკითხები ამიტომ დაელოდეთ ახლა თქვენ რიქს მთელი ამდენი ხანი იყავით დამალულები და უკაცრავად მაგრამ ეს ფაქტი ესეა მე არაფერს არ ვაფასებ ფაქტია რომ საპარლამენტო ცხოვრებაში ოფიციალურ სამუშაო ჯგუფებში არ მონაწილეობდით მე არ გავყვები იმ სიტყვების ესე იგი ანალიზ და პასუხის გაცემას როგორც ა საბოტაჟი ვიყავით დამალულები სადღაც პარტიაში ასევე არ გავცემ პასუხს იმას რომ თითქოს ეს იყო რაღაცა მიღმა ამ პარლამენტის შენობაში თურმე კანონპროექტზე მუშაობა არის საკანონმდებლო პროცეს მიღმა აგერ არის ბიურო სადაც შემოდის საკანონმდებლო ინიციატივები მას პარლამენტის შენობაში ერთი პარლამენტის წევრი დაწერს 7 30 თუ თუნდაც დამალული ყოფილიყავი სადმე ჩემთან სახლში ოთახის კუთხეში ეგ დავწერე ეს პროექტი მოვიტანენ და დევს ახლა და ისეთივე უფლებამოსილი კანონპროექტია როგორც ნებისმიერი სხვა ვინც რამე საქმე შემოიტანს ამ ხელა დარტყმა მიაყენეთ პროცესს და ახლა გინდათ რომ რეგლამენტი იდგას თქვენ მხარეს და იდექით რეგლამენტის მხარეს და რეგლამენტის დადგმა მერე თქვენ მხარეს შეთანხმების დამრღვევებად მოხსენიება ამ შემთხვევაში ჩემი და საერთაშორისო ხალხთან რო ახსნა განმარტება გვიწევს შარლ მიშელის დოკუმენტიდან გასული ხალხის მიერ და ამ ყველაფრის შემოქმედი ხალხის მიერ ესეც სათქმელია მაშინ პირველმა ვინც დაარღვია იყო სწორედ ლელო როდესაც საარჩევნო კანონმდებლობას რეფორმას მხარი არ დაუჭირა აბა რა გონია თქვენ ის შეთანხმება არსებობდა რომელზეც თქვენ გინდა მხარს დაუჭირეთ ხო იყო ნაწილი ხო იყო საარჩევნო რეფორმა იყო მხარი დაუჭირეთ არ დაუჭირეთ დაარღვიეთ რა თქმა უნდა დაარღვიეთ აი რატო არ დაუჭირეთ ხო რატომაც არ დაუჭირეთ Badon Archil Gismet. Sleva, imi to ar da ucidet. Radu Arșemoga, Sili, sa Arșil Komisii, sa Tavș Domarista candidate, sa Ceiro Bisele Cenebi. Ar da ucide, mere? Imi to ar mecanismi itvali sine, damas. Ar da ucide, imi to ar... Rasișa, sa argumenti rari. Ar moment, sonada, imi to ar da ucide. Ar moment, sonada, imi to. Eurocau șirmat, coa? Pirul recomandat, mukta depolarizația. Rodesac, midis proiecte, mușaoba, sahel su plebo partia, ramdeni me opozituri partia, samokalo cu sazogadoba, mușaob, proiecte, da,
თქვენი პოლიტიკური ჯგუფი თუ პოლიტიკური პარტიების ჯგუფი ცალკე გადიან პროცესიდან და ცალკე მუშაობენ კი ბატონო პარლამენტის შენობაში, ეს პირდაპირ არის პოლარიზაცია. პირდაპირ მოგიწოდათ ევროკავშირმა, რომ ჩაერთეთ იმ სამუშაო პროცესში, რომელსაც არის ხელისუფლებაო. Da, ახლა, როდესაც ერთის და მეორეც თქვენ დაარღვიეთ და უგულებელყავით, მოდი ხართ და ბიუროზე ჩვენ გვიმტკიცებთ, რომ ტოლობის ნიშანი სწორია ამ პირველ და მეორე პროცესს შორის. სინამდვილეში არასწორია. ჩვენ რას მოვითხოვთ აქ? Არაფერი, რაც უკანონოა, იმას არ მოვითხოვთ. Ის, რომ საქართველოს პარლამენტში წარმოდგენილი ნებისმიერი საკანონმდებლო ინიციატივა არის თანაბარ, ასე ვთქვათ, წონიანი, იმიტომ რომ თქვენს პარლამენტის წევრი ხართ, ჩვენს პარლამენტის წევრი ვართ და ყველაზე მნიშვნელოვანი ამ ქვეყნის მომავალი არის 12 პუნქტის გარშემო ეხა. ამიტომ ნებისმიერი მიმართულებით, რაც არ უნდა გადავაბრუნოთ ეხა და რაღაცაირად პოლიტიკური განცხადებები ვაკეთოთ, ჩვენ გთავაზობთ შემდეგს. Არ გადადოთ ამ საკანონმდებლო ინიციატივის განხილვა. ჩატარდა სამუშაო ჯგუფების 50 შეხვედრა. 50 შეხვედრა. კი, არასამთავრობო ორგანიზაციები რომ გარიცხეთ იმ სამუშაო ჯგუფებიდან. Არც ერთი არ იყავით თქვენ. Ასე დავასრულოთ ეს საკითხი, რაც შეეხება ხა დაჩქარებულ საკითხს. ვინ არის მომხრე რომ დაჩქარებულ წესით იქნას განხილული ეს პროექტი? კალბოტონი ხატია. Ხო, უმრავლესობა არ არის შესაბამისად განხილული იქნება ჩვეულებრივი წესით. Საკანონმდებლო ორგანო ევროკომისიის რეკომენდაციებზე მუშაობას განაგრძობს. ბრიუსელის რეკომენდაციების მე-5 პუნქტის შესახებ, რომელიც დეოლიგარქიზაციას ეხება, დღეს სამუშაო ჯგუფის შეხვედრა გაიმართა. Მართველი პარტია უკრაინულ მოდელს ეყრდნობა, რომელიც პოლიტიკურ ძალებს შორის ისევ აზრთა სხვადასხვაობის მიზეზია. ოპოზიცია სახელისუფლებო გუნდის შეთავაზებულ ვარიანტს კვლავ იწუნებს, მიუხედავად იმისა, რომ დეოლიგარქიზაციის უკრაინულ მოდელს ბრიუსელის სრული მხარდაჭერა აქვს. Სოფო ბერიძე შემოგვერთება პირდაპირ ეთერში და გვეტყვის, თუ რა განცხადებები კეთდება პოლიტიკურ პარტიებში. სოფო, გისმენთ. Ნინო, მართველი პარტიის პროექტი სრულად ეფუძნება ერთადერთ უკრაინულ მოდელს, რომელიც გახლავთ ევროკომისიის მიერ მოწონებული და მეტიც ევროკომისიამ კიევს რეკომენდაცია მისცა აღნიშნული კანონის რეალობაში იმპლემენტაციის. Ქართული პროექტი უკრაინულისაგან მხოლოდ ორი რამით განსხვავდება, ეს გახლავთ სათაური და ასევე უწყება, რომელმაც უნდა განსაზღვროს, თუ ვინ არის ოლიგარქი. Ამას უკრაინაში, როგორც საპრეზიდენტო რესპუბლიკაში ახდენს პრეზიდენტთან არსებული საბჭო, საქართველოში კი ამას უზრუნველყოფს, როგორც საპარლამენტო რესპუბლიკაში, პარლამენტის სპეციალური დადგენილებით. Უკვე ამის შემდეგ პირები ოლიგარქთა რეესტრში მოხვდებიან. ცხადია, ამ რეესტრში მოხვედრის შემდეგ მათ ექნებათ შესაძლებლობა, რომ პარლამენტის დადგენილება სასამართლოში გაასაჩუროს. უკრაინულ მოდელში არის 4 მთავარი პუნქტი, რომელიც განსაზღვრავს იმას, თუ ვინ არის ოლიგარქი და აქედან 3-ის დაკმაყოფილება სრულიად საკმარისია იმისთვის, რომ პირი ოლიგარქთა რეესტრში მოხვდეს. Ეს 4 პუნქტი გახლავთ: მედიის ფლობა, საზოგადოებრივ პოლიტიკურ საქმიანობაში ცხოვრებაში ჩარევა, ასევე კაპიტალის ფლობა საკუთრებაში, რომელიც მილიონჯერ უნდა აღემატებოდეს ერთ სულ მოსახლეზე საარსებო მინიმუმს. ეს არის, როგორც გითხარით, იმ პუნქტების ჩამონათვალი, რომელიც გახლავთ ყველაზე მნიშვნელოვანი და მე-4 ეს გახლავთ მონოპოლია რომელიმე დარგში. მართველ პარტიაში დღეს უკვე აღარავის უკვირს, თუ რატომ იწუნებს ოპოზიცია ევროკომისიის მიერ მოწონებულ უკრაინულ მოდელს, რადგან ქართული ოცნება ამბობს, რომ ოპოზიციის სურვილი იყო, რომ დეოლიგარქიზაციის შესახებ კანონი მხოლოდ ერთ პირს, ქართული ოცნების დაამფუძნებელს შეხებოდა, არადა უკრაინული მოდელი მართველი პარტიის განცხადებით პირდაპირ ამბობს, რომ ოლიგარქები ოპოზიციაში არიან. Ისინი ატყუებენ საზოგადოებას ევროკავშირის სინამდვილეში, არ უთქვამს, რომ უნდა იყოს ისეთი კანონი მიღებული, რომელშიც პირდაპირ ჩაიზარება ერთადერთი სახელი და გვარი თან იმ ადამიანის, რომელმაც სინამდვილეში შეიტანა უმნიშვნელოვანესი წვლილი ჩვენი ქვეყნის დემოკრატიულ რეფორმებში, ადამიანის უფლებების დაცვასა და ქვეყანაში არსებული ვითარების თვისობრივად გამოუჯობესებაში. Ჩვენ სწორებას ვაკეთებთ იმაზე, რომ ეს პუნქტები შესრულდეს და ჩვენ სწორებას ვაკეთებთ ევროპულ სტრუქტურებზე. Თუ მათი მხრიდან პრაქტიკულად მოწონებული იქნა ეს მოდელი, მაშინ ლოგიკურია, რომ იგივე მოდელი უნდა იქნეს პოზიტიურად შეფასებული ჩვენთან მიმართებაში. ამიტომ ჩვენ რაიმე ახალი კანონი არ შეგვიქმნია. ჩვენ ვასრულებთ პირობას, რომ კონკრეტულ ვადაში დავაინიცირებთ კანონპროექტს, ეს პირობა შესრულებული იქნება
რაჩეხება საკითხზე მშელობას. Ეს დამოკიდებული იქნება ასევე ვენეციის კომისიის პოზიციაზე, საერთაშორისო პარტნიორებთან ასევე კონსულტაციებზე და მათ მშელობაზე. Ჩვენ მზად ვართ რომ დავიწყოთ ამ კანონპროექტის განხილვა. Ეს კანონი არის ისასაც უნდა დავეყნოთ ჩვენ ამ ვალდებულების შესრულების დროს და ის რომ რადიკალურ ოპოზიციაში არის შიში ამ კანონის მიმართ ეს არის ბუნებრივი, ვინაიდან ეს პარტია დგას ზუსტად ოლიგარქების კრიმინალურ ფულზე. თავიდან ოპოზიცია, რომელიც ითხოვდა, რომ დეოლიგარქიზაცია იყო ერთ-ერთი მთავარი საკითხი, უკრაინულ კანონს, როგორც ჩანს, გაეცნენ და ეს არის ერთადერთი კანონი, რომელიც პრაქტიკაში მოქმედებს, და აღმოაჩინეს, რომ შეეხებათ მათ მხარდამჭერებს, მთავარ დამფინანსებლებს. Ucrainului modelis mihedvit, piri romelic oligarkta reestrši hteba, mas agarak supleba da finansos akciebi, manifestaciebi, opozițiuri partiebi. Sa parlamento opozițiii dan, kvela sheizleba itkvas rom itsuneps ucrainul modelis mati tavari argumenti gakhlavt rom es kanoni morgebuli unda iqos kartul realobaze, es impirobebshi rodsats tavad amdromde ver tsarmoadgines sakutari sakanomdeblo iniciativa metits opozițiaș și იმდენად დიდი აზრთა სხვადასხვაობა რომ გამორიცხული არ არის რომ საკანონმდებლო წინადადება მხოლოდ ნაციონალურმა მოძრაობამ დაარეგისტრიროს. Amas გააკეთებს ხელისუფლება, ეს ვერ ჩაიცვლება რეკომენდაციის შესრულებად და შეუქმნის პრობლემას ქვეყანას ევროინტეგრაციის გზაზე. Ამისთვის ძალიან მარტივი რამაა საჭირო. ბიზნესმენებმა უნდა გააკეთოს ის, რაც მან თავიდანვე განაცხადა, რომ ერთ წელიწადში წავიდოდა. ხელისუფლებაში, უკრაინაში არ არის ოლიგარქიული გავლენის ქვეშ ყოფი პოლიტიკური პარტია საქართველოში პირიქით. ამიტომ ჩვენ თუ გვინდა რეალურად 12-მოტიანი გეგმის შესრულება, უნდა გამოვიდნენ არსებული რეალობის პოლიტიკური დარეგულების სურვილით. დღეს, როდესაც ქართული ოსება აინიცირებს იმ კანონს, რასაც აინიცირებს, აინიცირებს იმისთვის, რომ არ მივიღოთ ევროკავშირის კანდიდატის სტატუსი. Caro, sva precedente, iar guag da precedente, iar tare ucrainului, da izgadmoi, tam tam aș logica, aș heda, magram, es apis arșesulis, garda imisaro, randeni, didari, adamiani, adamiani, oligarca, da, iar eba mohteba. Da, albat, pirul rikši, opoziția s Roma, finanțamin, da, opoziția și ruarian, im didrebis. Იურიდიულ საკითხთა კომიტეტი წინასწარ გაწერილი გრაფიკის შესაბამისად 5 ოქტომბერს დააინიცირებს საკანონმდებლო ინიციატივას დეოლიგარქიზაციის თაობაზე და ასევე მართველი პარტიის წინასწარ გაწერილი გრაფიკი გულისხმობს, რომ კანონის მიღება უნდა მოხდეს არა უგვიანეს 29 ნოემბრისა, თუმცა მანამდე პარლამენტი დაელოდება ვენეციის კომისიის რეკომენდაციას უკრაინულ მოდელთან დაკავშირებით. უკრაინული კანონი თავად კიევმა გააგზავნა ვენეციის კომისიას და ქართული ოცნება ამბობს, რომ რადგან კანონი არის ქართული კანონმდებლობაც იდენტური იქნება უკრაინისა, შესაბამისად ისინი დაელოდებიან იმას, თუ რა ზეთყვის უკრაინას ვენეციის კომისია. Ეს იყო სოფო ბერიძე, მადლობა სოფო. Სასამართლოს გადატვირთულობა ნაფიცმსაჯულთა ინსტიტუტის გაძლიერება და დასაბუთების ხარისხის გაზრდა ეს მართლმსაჯულების სისტემის წინაშე არსებული გამოწვევების ნაწილია, რომელიც სასამართლო რეფორმის სტრატეგიისა და სამოქმედო გეგმის დოკუმენტში აისახა. Საკანონმდებლო ცვლილებების პროექტი წარდგენილი იქნება 1 ნოემბრამდე. Ასევე დოკუმენტი ვენეციის კომისიასა და ოდირს შესაფასებლად გადაეგზავნება. Სამუშაო ჯგუფში სტრატეგიასთან დაკავშირებით აზრთა სხვადასხვაობაა. ოპოზიცია ამბობს, რომ მათი რეკომენდაციები არ გაიზიარეს. მართულ პარტიაში კი მიზეზებს განმარტავენ. Სამუშაო ჯგუფის მიღმა ბოიკოტის რეჟიმში მყოფი ოპოზიცია კი კანონპროექტის საკუთარ ვერსიაზე საუბრობს და ქართული ოცნების მიერ მომზადებულ სტრატეგიას აკრიტიკებს. Ერთ-ერთი გამოწვევა დასახელებულია სასამართლო გადაწყვეტილებების დასაბუთების ხარისხის გაუმჯობესება. დოკუმენტში საუბარია ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს მიდგომების დანერგვის მექანიზმების გაუმჯობესების საჭიროებაზე. ამ დოკუმენტში ერთ-ერთი გამოწვევა დასახელებულია მოსამართლე სოციალური დაცვის გარანტიების გაძლიერება. ისეთი შემოთავაზებები, როგორებიც არის მაგალითად იუსტიციის უმაღლესი საბჭოს მიერ სხვადასხვა გადაწყვეტილების მისაღებად საჭირო კორუმის გაზრდა, ეგრეთ წოდებული 2/3 და სასამართლოს თავმჯდომარეთა არჩევის წესის შეცვლა, ეს ყველაფერი არის საქართველოს კონსტიტუციასთან შეუსაბამო, არ ეფუძნება დამკვიდრებულ საუკეთესო საერთაშორისო პრაქტიკას და საბოლოოდ მართლმსაჯულების შეფერხებასა და სასამართლოში მისთვის შეუფერებელი პოლიტიკური პროცესების გაღვივებას გამოიწვევს.
Akedan gaumdinare, aseti tipis sulebebis migeba ar ikneba gatvalisinebuli. Sasamarto khelisupleba da martsajuleba aris is sfero, romelsats qualaze naklebat ukhdeba როდესაც მასთან დაკავშირებული საკითხი არაკვალიფიციური და არაპროფესიონალური დისკუსიის და ბევრ შემთხვევაში ინსინუაციების, იმავდროულად სპეკულაციების მიზეზი ხდება. Ამიტომ თუ კი ჩვენ შევეცდებით, რომ რა შეიძლება გავამდიდროთ მსჯელობა სასამართლოზე კვალიფიციური ანგარიშვალდებულების, კვალიფიციური დისკუსიის სივრცეების შექმნით, რასაკვირველია, ეს იქნება მხოლოდ და მხოლოდ კარგი. Რეპუტაციულად სრულიად გაუმართლებელი თავდასხმების მომსწრეები ვართ ძალიან ხშირად. Ერთ-ერთი უმთავრესი პირობა არის იუსტიციის უმაღლეს საბჭოს ძირეული რეფორმა და ამ ძირეულ რეფორმაში მათ შორის ჩვენ გულისხმობდით გადაწყვეტილების მიღების წესის სრულებას, კომპლექტაციის, ესე ვთქვათ, ხარისხის გაუმჯობესებას, როგორ უნდა დაკომპლექტდეს. Ორმაგორმე სამეც გულისხმობდით ახ მათ შორის. ჩვენი ალტერნატივები რეგისტრირებულია. ჩემი ალტერნატივა, რასაც საზოგადოებას ღიად ვეუბნები, ჯერ არის პირველი ეტაპი, ხილების ფაზა. Ქართულ ოცნებას ყველამ უნდა უწოდოთ პრორუსული პოლიტიკური ძალა. Ამის შემდგომ ისინი დაკარგავენ სრულად ხარდაჭერას, რის შემდგომაც აი ესე მოხდება მყისიერად ხელისუფლების სრულება. Თავაზობდით ჩვენ თავის დროზე დამოუკიდებელი იუსტიციის საბჭოს წევრების არჩევის პროცედურას, ორჯერ 2/3-ის გადაწყვეტილების ხარდაჭერას, იმიტომ რომ აქ საუბარი კი არ არის გავლენის მოპოვებაზე. Საუბარი იმაზე, რომ დომინანტური მდგომარეობა რო აქვს ქართულ ოცნებას დღეს იუსტიციის საბჭოში და სასამართლოზე, ეს რამენაირად დაბალანსდეს ოპოზიციის და არასამთავრობო ორგანიზაციების მონაწილეობით. Ახლა კი მთავრობის ხდომა, მთავრობის ადმინისტრაციაში ხდომის დასრულების შემდეგ მედიასთან ბიუჯეტის თემაზე კომენტარი ჯანდაცვის მინისტრმა გააკეთა და ჯანდაცვის მიმართულებით ბიუჯეტში განსაზღვრულ პრიორიტეტებზე ისაუბრა. ზურაბ აზარაშვილის განცხადებით 2023 წლიდან იზრდება პენსიები და მოიმატებს სოციალურად დაუცველი ადამიანების დასაქმების პროგრამისათვის გამოყოფილი თანხები. მინისტრის თქმით, 2023 წლის ბიუჯეტის შესაბამისად ქრონიკულ დაავადებათა მედიკამენტების დაფინანსებაც დაახლოებით 30 მილიონი ლარით მოიმატებს. აზარაშვილის განცხადებით ასევე გაფართოვდება დასაფინანსებელი მედიკამენტების სია. 95 მილიონი ლარით იზრდება გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს დაფინანსება მიმდინარე წლის დამტკიცებულ ბიუჯეტთან შედარებით. ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ მცირე, ასე ვთქვათ, ფერმერებს, ვისაც არც თუ ისე დიდი ნაკვეთები აქვთ, ჰქონდეთ საშუალება, რომ გაერთიანდნენ და მათ ერთობლივად შეიძინონ ტექნიკა და ამაში, რა თქმა უნდა, სახელმწიფო დაფინანსების სახით დაეხმარება. ვიწყებთ ეგრეთ წოდებულ ლიდერ პროგრამას, რომელიც არის ევროკავშირთან და გაეროს განვითარების პროგრამასთან ერთად შემუშავებული. ეს არის ევროპული დაფინანსების პრინციპი სოფლის განვითარებისთვის. ასევე მნიშვნელოვანია, რომ იზრდება გარემოს დაცვის მიმართულებით ბიუჯეტი მთლიანობაში ჩარჩანდელ წელთან შედარებით დაახლოებით 18%-იანი ზრდა არის ამ ნაწილში. დაახლოებით 700 მილიონით იზრდება სოციალური მიმართულებით, იქ ინდექსაც იაკეთება პენსიების და სოციალური დახმარებების. Ასევე მნიშვნელოვანი ზრდაა ჯანდაცვის მიმართულებითაც. 50 წელს გადაცილებულებს ეზრდებათ 65 ლარით და იქნება 365 ლარი, 70 წლამდე პენსიონერებს 35 ლარით გაეზრდება და იქნება 295 ლარი. Პირველი ჯგუფის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს 65 ლარით ეზრდებათ, ექნება 340 ლარი. მეორე და მესამე ჯგუფს შესაბამისად 35 ლარი და ექნება 155 და 125 ლარი. ხოლო მაღალმთიან რეგიონებში 20%-იანი ზრდაა პენსიის და საშუალოდ ექნება 440 ლარი. მნიშვნელოვანი ბიუჯეტია გამოყოფილი დევნილებისთვის, 260 მილიონი ლარის ფარგლებში იქნება მხოლოდ მინაჩვენებლობისთვის და ასევე გამოყოფილია 30 მილიონამდე ბიუჯეტი სოფლად სახლის და სხვადასხვა შესყიდვების ფარგლებში. Შვიდ საკითხს შორის, რომლებიც მინისტრებმა მთავრობის ხდომაზე განიხილეს, იყო ცვლილება 2022 წლის რთველის ორგანიზებულად ჩატარებისათვის განსახორციელებელი ღონისძიებების თაობაზე. მიღებულია განკარგულებაც, რომელიც რაჭა-ლეჩხუმისა და ქვემო სვანეთის რეგიონში, ხვაჭკარის მიკროზონაში მოწვეული ალექსანდროულისა და მუჯურეთულის ჯიშის ყურძნის შესყიდვის სუბსიდირებას შეეხება. კახეთში ყურძნის მოსავალი მევენახეთა 80%-მა უკვე აიღო. Დაახლოებით 80% მოსავლის კახეთში უკვე არის გადამუშავებული. 222.000 ტონა ყურძენია მიღებული. აქედან
127.000 tonnamde rkaciteli da akhlobit 82.000 tonnamde saperavi da akhlobit 230 milioni lari shemosavali miigres chvenma mevenakheba es procesi ratma unda gzeldeba savrobis gadatsqvetilebit aqarlech khvemosvanetis regionshi munjuretulis da aleksandrovlis chishis qurzenze gaitsema subsidia qvela is saqarmo romelis miigres mevenakhesgan aranaklebs 3 tona აღნიშნული ჯიშის პურზენს და გადაიხდის არანაკლებ 7 ლარს სახელმწიფოსგან მიიღებს სუბსიდიის სახით 4 ლარის ოდენობით თანხას. ეს მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ ყველა მევენახე შეძლოს და აბინავოს მოსავალი, მიიღოს შემოსავალი და ასევე მეტი სტიმული მივცეთ კერძო სექტორს, კერძო საწარმოებს და სახელმწიფო საწარმოს ან საერთოდ ან მინიმალურად მოუწიოს ამ პროცესში ჩარევა. Საქართველოს პრემიერ-მინისტრი ტავა აეროპორტის პრეზიდენტს შეხვდა მხარეებმა არსებული და სამომავლო თანამშრომლობის პერსპექტივები განიხილეს. ყურადღება დაეთმო საქართველოში ტურიზმის აღდგენის მზარდ დინამიკას და ამ კუთხით არსებული სერვისის გაუმჯობესების მნიშვნელობას. შეხვედრისას აღინიშნა, რომ მნიშვნელოვანია ახალი ავიახაზებისა და ახალი მარშრუტების სტიმულირება. პრემიერის განმარტებით მთავრობა მზად არის ტავთან ერთად აქტიურად იმუშაოს. Ოკუპირებული აფხაზეთის ეგრეთ წოდებულმა პრეზიდენტმა ხელი მოაწერა სამხედრო გაწვევის დე ფაქტო განკარგულებას, რომლის თანახმადაც 2022 წლის 1 ოქტომბრიდან 31 დეკემბრის ჩათვლით სამხედრო სამსახურში 18-დან 27 წლამდე ასაკის იმ მოქალაქეებს გაიწვევენ, რომლებიც სარეზერვო აღრიცხვაზე არ იმყოფებიან. ინფორმაციას დე ფაქტო პრეზიდენტის ვებგვერდი და აფსნი პრესი აგვცელებს. Ამავე განკარგულების თანახმად იმ სამხედრო მოსამსახურეებს, რომლებსაც გაწვევის ვადა ამოიწურათ, სამსახურიდან დაითხოვენ. Ასლან ბჟანიამ დე ფაქტო მინისტრთა კაბინეტს რაიონისა და სოხუმის ეგრეთ წოდებულ ადმინისტრაციებს გაწვევასა და სამხედრო სამსახურთან გათავისუფლებასთან დაკავშირებული ღონისძიებების გახორციელება დაავალა. თემაზე დღეს შეფასებები საქართველოს პარლამენტში გაკეთდა. Ის რომ რუსეთის მილიტარისტული რიტორიკა, ის რომ უკრაინაში მიმდინარე ომი, საერთოდ ოკუპაციური პოლიტიკა, რასაც ატარებს რუსეთი, რომ საფრთხეს უქმნის ადამიანებს, მათ შორის აფხაზეთშიც, ეს არის ნათელი და იგივე ეს გადაწყვეტილებები, რასაც ბოლოს ხედავთ, რომელსაც ბევრი უკმაყოფილება გამოიწვია სხვათა შორის აფხაზეთშიც და არა მხოლოდ აფხაზეთში, მეტყველებს იმაზე, რომ მოქალაქეებისთვის არის გაუგებარი, თუ რას თავაზობს ამ შემთხვევაში საოკუპაციო რეჟიმი მათ და მათი მომავალი არის ძალიან ბუნდოვანი და საშიში, მით უმეტეს, როდესაც ომის ფონზე გაწვევის პროცესი აქტიურდება. Ჩვენ ყურადღებით დავაკვირდებით ამ ყველაფერზე, საერთაშორისო პარტნიორებთან ერთად, რა თქმა უნდა, სათანადო შეფასებებს მივცემთ. Სასწაულით გასაგები იქნება, რომ რუსეთმა ჩვენ ოკუპირებულ ტერიტორიებიდან ხალხი გაიწვიოს. Მათ შორის უკრაინაშიც იგივე საკეთებს და იმ ტერიტორიებს, რომელსაც აკონტროლებს, ხალხი ჯარში გაყავს, მიყავს. Და ამ ნაწილში მე მგონი ჩვენ შანსი გვიჩნდება, რომ აფხაზებთან ურთიერთობა ბევრად გავაუმჯობესო და ის ხალხი, ვინც შეიძლება ახლა რუსების გამო უკრაინაში ომში აღმოჩნდეს, ჩვენ შეიძლება მივიღოთ. Და ეს იქნება კარგი ჟესტი ჩვენი მხრიდან, თუ პირიქით ხელს შეუწყობთ, რომ ეს ხალხი ჯარში არ წავიდეს. Ლიეტოვის რესპუბლიკის ეიმის ეროვნული უსაფრთხოებისა და თავდაცვის კომიტეტის დელეგაციის წევრები ოფიციალური ვიზიტით პარლამენტში იმყოფებოდნენ. დელეგაციის წევრები თავდაცვისა და უშიშროების კომიტეტის, ასევე ევროპასთან ინტეგრაციის კომიტეტის თავმჯდომარეებს შეხვდნენ. Თავარი განსახილველი თემა: რეგიონული უსაფრთხოებისა და ევრო რეკომენდაციების შესრულების პროცესი იყო. Მხარეებმა ისაუბრეს რუსეთ-უკრაინის ომსა და ომისაგან გამოწვეულ საფრთხეებზე. Შეხვედრაზე კიდევ ერთხელ ითქვა, რომ ლიეტუვა მხარს უჭერს საქართველოს ევროპულ სტრუქტურებში ინტეგრაციას. საუბრის თემა, რა თქმა უნდა, შეეხებოდა საფრთხეებზე გამოწვევებს საქართველოს ეროვნული საფრთხეებისთვის, ისევე როგორც საქართველოს ეროვნულ ინტერესებს ნატოსა და ევროკავშირში გაწევრიანების პროცესს. თქვენ იცით, რომ ლიეტუვა მხარს უჭერს საქართველოს ნატოში წევრობას, ისევე როგორც ევროკავშირის და 12 წინაპირობიდან, რომელიც ევროკავშირის მიერ საქართველოსთვის არის წაყენებული, 10 მათ შორის ნატოში გაწევრიანებისთვის არის აუცილებელი, ამიტომ რეფორმების განხორციელებაზე კიდევ ერთხელ იქნა ხაზგასმული, რომ ეს არის გზა სწორედ ამ ნატოსა და ევროკავშირის წევრობის. ლიეტუვა ყოველთვის მხარს უჭერდა საქართველოს ევროკავშირსა და ნატოში ინტეგრაციას. მნიშვნელოვანია, რომ მათი ეს პოზიცია იყოს
უფრო მხარდამჭერი, უფრო აქტიური ევროკავშირის შიგნით, როდესაც იქნება დისკუსიები საქართველოს ევროკავშირში ინტეგრაციის შემდგომ პროგრესზე. ჩვენ რა თქმა უნდა განვიხილეთ ის პროცესი, რაც მიმდინარეობს საქართველოს პარლამენტში ევროკომისიის რეკომენდაციების შესრულებასთან დაკავშირებით და ასევე ვიმსჯელეთ სამომავლო ნაბიჯებზე. ნახილის მთავარი თემა იყო რეგიონული უსაფრთხოების გარემო, საქართველოს წინაშე არსებული საფრთხეები და გამოწვევები. Რა თქმა უნდა, ჩვენ ვისაუბრეთ უკრაინის წინააღმდეგ რუსეთის ფართომასშტაბიან ომზე. Ვისაუბრეთ ასევე მომენტებულ საფრთხეებზე, რომელიც ამ ომმა გააჩინა, განსაკუთრებით ჩვენს რეგიონში. Ვისაუბრეთ საქართველოს უსაფრთხოების და საგარეო პოლიტიკის უმთავრეს პრიორიტეტებზე, როგორც არის ნატოში და ევროკავშირში ინტეგრაცია, ამ გზაზე მიღწეულ პროგრესზე. საქართველოს საპატიო კონსულების კონფერენცია თანამშრომლობა მტკიცე პარტნიორობისათვის ოფიციალურად დაიხურა. ღონისძიების ფარგლებში ჩატარდა თემატური შეხვედრებიც. მონაწილეებმა განიხილეს საქართველოს ეკონომიკისა და ბიზნეს სექტორის პოტენციალი და ციფრულ ტექნოლოგიებში საქართველოს შესაძლებლობები. ყურადღება დაეთმო სავაჭრო ურთიერთობებისა და ბიზნეს კონტაქტების, სავაჭრო სამრეწველო პალატებს შორის კავშირების გაძლიერებას, ასევე საინვესტიციო პროექტების მხარდაჭერის მნიშვნელობას. კონფერენცია საგარეო საქმეთა სამინისტროს ორგანიზებით წელს პირველად გაიმართა. ეკონომიკური ნაწილის პანელის დროს შესაბამისი პრეზენტაციებით წარსდგნენ სოფლის მეურნეობის სამინისტრო, აწარმოე საქართველო, ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტო, სავაჭრო სამრეწველო პალატა და ყავდა ასევე ბიზნესიდან წარმომადგენლები, საქართველოს ბიზნესმენთა ასოციაცია. Მათ მიაწოდეს მონაწილეებს ინფორმაცია იმ განვითარებების შესახებ, იმ შესაძლებლობების შესახებ, რაც არის საქართველოში. Ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრა, როგორც ჩემთვის, როგორც საპატიო კონსული საქართველოში ისრაელში. Და მე მგონი ყველა საპატიო კონსულის მიწა ჩამოსულია ძალიან შორი ქვეყნებიდანაც. დავაინტერესოთ უფრო მეტი ინვესტორები ჩვენი ქვეყნებიდან. Ყველა სექტორში, სოფლის მეურნეობის სექტორში, ქარხნების სექტორში, ტურიზმის სექტორში, რომ ინტერესი გამოჩნდეს, რომ საქართველოში ჩამოვიდნენ საქართველოში მართული ბიზნესი. Ირლანდიასთან ჩვენ ვავითარებთ ძალიან მტკიცე ორმხრივ ურთიერთობებს. საქართველო ირლანდიის ბიზნეს საბჭოს შექმნის პროექტს ირლანდიაში საქართველოს ელჩი გიორგი ზურაბაშვილი და მე ხელმძღვანელობთ. მჭიდრო თანამშრომლობა დავამყარეთ ბიზნესისა და განათლების სფეროს წარმომადგენლებთან, მათ შორის ირლანდიის ყველა წამყვან უნივერსიტეტთან. ბიზნეს საბჭო გასულ წელს შეიქმნა და დიდი ხელშეწყობა ჰქონდა ირლანდიის მთავრობისგან ბიზნეს ურთიერთობების განსავითარებლად. ასევე ძალიან მტკიცე მხარდაჭერას უგრძნობდით საქართველოს მხრიდან. Რუსეთის დუმამ უკრაინის 4 ოლქის ანექსიას მხარი დაუჭირა. ვლადიმერ პუტინმა კანონპროექტები ზაპოროჟიეს, ხერსონის, დონეცკისა და ლუგანსკის ოკუპირებული ტერიტორიების მიერთების შესახებ დუმას გვიაღამით წარუდგინა. Ucrainis teritoriebis aneksias khval Rusetis parlamentis zeda palatats ganikhilaps Ruseti Ukrainis am 4 olks omis 222 dges srulad vera kontroleps Ukrainis armia zarmatebul kontrshetebebs ganagzobs da Donetskisa da Khersonis olkhebshi okuperebul dasakhlebebs atavisufleps. Rusma ოკუპანტებმა მორიგიერიში მიიტანეს ჩასოვიარზე. Სასწავლებლის საერთო საცხოვრებლის ნანგრევებში მოყოლილი ერთი ადამიანის გადასარჩენად სამაშველო ოპერაცია მიმდინარეობს. Უკრაინელმა სამხედროებმა კი სტრატეგიული მნიშვნელობის ქალაქ ლიმანის შემდეგ დონეცკის ოლქის კიდევ ერთი დასახლება ტორსკოე გაათავისუფლეს. შეიარაღებული ძალების აღმოსავლეთ დაჯგუფების წარმომადგენლის თქმით, ლიმანში ალყაში მოქცეული რუსი სამხედროების ნაწილი განადგურებულია, ნაწილმა კი გაქცევა მოახერხა. Კრემენაიასკენ წინსვლისას ჩვენმა ძალებმა უკვე აიღეს სოფელი ტორსკოე. ოკუპანტების ნაწილი ცდილობს კრემენაიაში გამაგრებას. მათი ნაწილი ტყეებში იმალება. ჩვენი ქვედანაყოფები იქ მუშაობას განაგრძობენ. საჭიროა დარჩენილი ოკუპანტების განეიტრალება და ტერიტორიის განაღმა. იქ ძალიან დიდი ტერიტორიაა დანაღმული. Ucrainii შეიარაღებული ძალების წარმატებული კონტრშეტევების შედეგად უკრაინის კონტროლქვეშაა დაბრუნებული რამდენიმე დასახლება ხერსონის მიმართულებით. ოპერატიული სარდლობა სამხრეთის ცნობით რუსულმა არმიამ გასული დღეღამის განმავლობაში მორიგი სოლიდური დანაკარგი განიცადა. Ყოველ დღე დილით და საღამოს ჩვენი სამხედროებისგან ახალ მონაცემებს ვიღებ. მიმდინარე კვირის მონაცემები ძირითადად იმ დასახლებული პუნქტების ნუსხაა, რომელიც თავდაცვითი ოპერაციის შედეგად მტრისგან თავისუფლება. ყველაზე პოპულარული სიახლე მედიაში დონეცკის ოლქის, ქალაქ ლიმანის გათავისუფლება გახდა, მაგრამ ჩვენი მებრძოლების წარმატებები ლიმანით არ შემოიფარგლება. მადლობას უხდით ჩემი მშობლიური ქალაქის 129 ბრიგადას, მათ შესანიშნავი შედეგი დადეს და ხერსონის ოლქის რამდენიმე დასახლებული პუნქტი, მათ შორის არ
Arhangelskoi da Miroluboka ocupantebisgan daixnes. Rusii ocupantebi es 300 tipis raketebit Zaporojies olkshi dasakhlebul rayonebsa da kritikuli mishnolobis infrastrukturas ise utaven. Teri Donetskis olkis ocupatsiis mtsdelobebs ganagrzobs. Misi zalis khmeva tavdatsvis zalebis aktiuri mokmedebebis shekavebazia mimartuli. Gasuli dghegamis ganmavlobashi okupantebma 11 saraketo da 10 sahaero dartqma ganakhortsieles. Dartqmebis shedegad 35 dasakhleba dazaralda. Chvenma tavdatsvis zalebma sahaero dartqmebi miitanes mtris teknikasa da tsotskhali zalis kontsentratsiis adgilebze. Shertebul shtatebshi ar gamoritsxaven rom rusetma shesadzloa polonetis is aerodromebi da bombo saidanats ukrainashi dasavletis samkhedro dakhmareba igzavneba. Frontzi ახლა რთული ვითარებაა. Თუ პუტინი გაიაზრებს, რომ ომსაგებს, სავსებით შესაძლებელია, რომ დარტყმები განახორციელოს სამხედრო დახმარების განაწილების პუნქტებზე. ბევრს საუბრობენ ბირთული იარაღის გამოყენებაზე, მაგრამ ახლა უფრო შემაშფოთებლად მიმაჩნია რუსეთის თავდასხმა ნატოს წევრი ქვეყნის ტერიტორიაზე. Მაგალითად, სამიზნე შეიძლება გახდეს აეროდრომი პოლონეთში ან სხვა რომელიმე გამანაწილებელი პუნქტი. Pentagonis khamzghvaneli ki Vladimir Putinis birtul mukharas gamoekhmaura da Rusetis tavdatsvis ministri gaaptkhila ar gamoiqenon birtuli iaraghi. Kremlis mier Ukrainis 4 olkis aneksiis formalurad dasrulebis shemdeg dasavleti frontis khaze vitarebis eskalatsias ar gamoritskhavs. Rusetis prezidentis mier sakhmtsipo dumistvis tsardgenili egre tsodebuli akhali subyektebis miigebis khelshekrulebebis ratifikatsia ukve mokhda. Rusetis parlamentis kveda palatam sakitkhi dghes ganikhila da sakonstitutsio normebi daamtkitsa. Reclamiz დასრულების შემდეგ ეთერს უკვე განაგრძობს თეა სიჭინავა და მისი სტუმრები მეკი გემშვიდობებით ნახვამდის. Საგველოდეთ რეკლამა მალე გაივლის. Ბრუნდებით პირდაპირ ეთერში, მივესალმებით ჩვენს პირველ სტუმარს, დავით მათიკაშვილი ჩაგვერთვება ახლა პირდაპირ ეთერში და უპასუხობ ჩვენს კითხვებს. მოგესალმებით ბატონო დავით, გმადლობთ გადაცემაში მონაწილეობისთვის. დღევანდელი პოლიტიკური, ასე ვთქვათ, debatebis da ganzkhadabebis tema aris evro rekomendatsiebis ert-erti punkti romelsats opozitsia tavidanve romelsats opozitsiam tavidanve mtavar aktsents aketemda de oligarkizatsias gulisxmob uqve saqoltao tsnobelia rom ert-erti kanoni romelis praktikashi arsebobs da miqebuli es aris ukrainuli modeli romlis da initsirebasats tken apirebt gegmat da stavazobt ese vtkvet oponentebs magra oponentebi ambobën eset rames, rom am modelis gadmokopireba kartul sinamduleshi ikneba uadgilo, imtom rom is ver moergeba kartul realobas. Ai tkven rogor asabutebt, rom ukrainuli modeli imushaobs kargat kartul sinamduleshi. Tea mogesalmebit, mivesalmebit chvens telemaqorebels, madlobas gadagextet gadatsamashi moqovistvis. Am sakitan dakavshirebit sakot saintereso realobis tsinashe dadga kartuli sazogadoeba. Rats kidev ertkhel achvenebs da dasturebs radikaluri opozitsiis uunarobas iqven tanmindevrulebi politikul protsesebshi erti mkhrev da meore mkhrev mat subyektivizms da anti sakhmtsipoebriv ganqobas. Rogorc mogexaneba 12 punktiani gegmis ert-erti shemadgeneli natsili diax gakhlavt deoligarkizatsia da am temastan dakavshirebit ert-erti practica, da gamoțtileba, rad sofliuși arsebops, ca hlaut scoret ucrainului modeli canonisa, romelis mirebulia ucrainașii, tkvent kitkhvaze rom pirdape pasoxi gavtset, tu raton tvlit chven ucrainul model sa tkvet tsarmatebulat, chven shegvelia tkvat rom eurokomisiis mkhridan es modeli moçonebulia. Is teksti eurokomisiam rekomendatsiats ki gasa am canonis implementatsiisa realur tskhovrebashi, da teksti canonisa gagzavnilia venetsiis komisiaši, saidanas ucrainului mkhare elodeba pasuxs. Opoziciam rogorc ki dainakha rom realurat kanoni mis mokmedebashi sakmaod mzime shedegebs titon im oligarkhebs dauqenebs romlis shal binzur pulzets tkas realurat radikaluri opozitsia ertma natselma saertot uari tkva kanonis miigebis as vtkvat survilze kholo meore tulis rom ara es kanoni ar aris sakartvelostvis misagebi da aris sva kanoni saciro tumtsa dghemde arts erti alternativuli tsinadadeba im samushao jgubshi romelis mushaobs deoligarkizatsiis sakitkhebze ar shemosula arada kartveli otsneba rats da anonsa
მივიდეთ იქამდეც, ერთადერთი ახსნა, თავარი ახსნა, რაც აქვს ოპოზიციას, ეს არის, რომ უკრაინული მოდელის შემთხვევაში, აქ, ესე ვთქვათ, უკრაინაში ოლიგარქიული გავლენა კი არ არის ხელისუფლებაზე, იქ სხვა მოცემულობაა, სამაგიეროდ სხვა ვითარებაა საქართველოში და ოლიგარქიული გავლენა სწორედ სახელისუფლებო გუნდზე არსებობს. ასეთი პასუხი აქვთ მათ. Realurat opoziția, autis stilul, sakutarim rudet, gistes legiti, hemzvanelos, da, ise targnos, escola peri, rogorc, masurs. Arada, ce întui, samusavali certeli, te alba, damet, ahmabit, eseris, eurocomisiis, anum, tavari cenzi, oze magali cenzi, eseris, eurocomisiis, moconeba. Moconeba, im, extanda, șinarstan, mimarteba, și romelic, rogorc, cu oime, ore, bariz, erta derti, da, schvagam od stile, bam, soplios, elementarul de dare. Meșevaxene, sa zugadoeba, stu, ra, criterium, psihuali sinems, is, canon, რომელიც უკრაინულიდან იქნა, ასე ვთქვათ, გადმოქართულებული, რა თქმა უნდა, გარკვეული ცვლილებებით. Ეს არის ოთხი ძირითადი კრიტერიუმი, რომელთაგან არის პირველი, ეს არის მედიის ფლობა, ანუ რა კრიტერიუმებით ჩაითვლება ესა თუ ის პირი ოლიგარქად. Პირველი, ეს არის მედია საშუალების ფლობა, შემდგომ ეს არის პოლიტიკურ და საზოგადოებრივ ცხოვრებაში მონაწილეობა, შემდეგი გახლავთ ფულადი შესაძლებლობები, ანუ თანხები, საარსებო მინიმუმის მილიონმაგი ოდენობა და მონოპოლიის ფლობა. Ამ ოთხი კრიტერიუმებიდან სამის არსებობის შემთხვევაში პირი ჩაითვლება ოლიგარქად ამ კანონის შესაბამისად და უკრაინულისგან განსხვავებით, სადაც საპრეზიდენტო მართველობა და პრეზიდენტთან არსებული, ანუ პრეზიდენტი საპრეზიდენტთან არსებული უშრობის საბჭო წყვეტს არი თუ არა პირი ოლიგარქი ქართულ რეალობაში, ჩვენ საპარლამენტო რესპუბლიკაში ვცხოვრობთ, როგორც მოგეხსენება, და ამიტომ პარლამენტი იქნება მისი უფლებამოსილი ორგანო გადაწყვეტოს არი თუ არა ესა თუ ის პირი ოლიგარქი. Და როდესაც რადიკალურმა ოპოზიციამ გაანალიზა შინაარსი ამ ყველაფრის, მიხვდა, რომ ის ვერაფრით ვერ შეეხება იმ პირს, რომელზედაც აქვს რადიკალურ ოპოზიციას ეს აქცენტი გადატანილი, რომელიც არის დისტანცირებული აბსოლუტურად პოლიტიკური პროცესებისგან და მივიდა იმ დასკვნამდე, რომ დიახ, მართლაც ქვეყანას შეიძლება ჭირდება დეოლიგარქიზაცია და ეს შეეხება იმ ოდიოზურ პიროვნებებს, რომლებიც დღესაც აფინანსებენ ტელევიზიებს, აფინანსებენ პოლიტიკურ პარტიებს, მარტო კეზერაშვილის მაგალითი ალბათ იქნება საკმარისი. Რა თქმა უნდა, მათ უარი განაცხადეს კანონთან მიმართებით აქტიურ ქმედებებზე, ხოლო მეორე მხრივ, არ ვიცი, ნაციონალური მოძრაობა თითქოს პირდება საზოგადოებას, რომ ის რაღაცა კანონპროექტის, რომელიც დღეს ალტერნატიულ ვარიანტს არ უნდა ყოფილიყო. ალტერნატიულ ვარიანტს, რომელსაც მაგალითად ნაციონალური მოძრაობა განიხილავს დანარჩენი ოპოზიციური პარტიებისგან, არასამთავრობო სექტორიც იკავებს თავს ამ საკითხზე. Არ მოგვისმენია სხვა განმარტებები, მაგრამ არის ასეთი მოსაზრება, რომ არა უკრაინული მოდელის კოპირება მოხდეს, არამედ ქართული მოდელი შეიქმნას და ის ამუშავდეს პრაქტიკაში, რომელიც მორგებული იქნება ქართულ რეალობას. Უშვებს თუ არა ხელისუფლება იმის ალბათობას, რომ რიგ საკითხებზე მართლაც არ მოხდეს ესეთი კოპირება, როგორიც უკრაინულ მოდელშია, არამედ მოხდეს გარკვეულ ცვლილებები. Რატო ვამბობ ახლა ამას? Ამას იმიტომ ვამბობ, რომ ნებისმიერ იმ საკითხზე, რომელიც არის ამ 12 პუნქტში გაწერილი, საჭიროა კონსენსუსი. კონსენსუსი უნდა შედგეს ნებისმიერ თემაზე. Ეს არის მთავარი მოთხოვნა, პირველივე რეკომენდაცია, რომელსაც ჩვენი ევროპელი პარტნიორები გვთავაზობენ და გვისახავენ ამოცანად. Თუ კი არ მოხდა კონსენსუსი, მაშინ საერთოდ რა აზრია ამ პუნქტზე მუშაობას? Ქართული ოცნება არის მოწოდებული და მოწადინებული ზედმიწევნით შეასრულოს თეა 12-ვე პუნქტი. Ჩვენ ვერ დავიწყებთ ახალი ველოსიპედის გამოგონებას მაშინ, როდესაც ერთადერთი მოდელი და ევროკომისიის მხრიდან წარმატებულად შეფასებული მოდელი გახლავთ სწორედ ის უკრაინული კანონი, რომელიც იქნა მიღებული და რომელიც გაგზავნილია ვენეციის კომისიაში. Ჩვენ რადიკალურ ოპოზიციას, ნაციონალურ მოძრაობას რომ ყური დავუგდოთ, მათ სურთ კანონის მიღება და იქ ერთადერთი ადამიანის გვარის და სახელის ჩაწერა. Ანუ მან არანაირად კანონი, რომელიც იქნება განზოგადებული და ფართო სპექტრზე მიმართული საზოგადოების, ეს არ სურთ. Აქ ჩანს სწორედ მათი სუბიექტივიზმი და მათი განწყობა, მათი სურვილი, რომ ის რაც არ არის, ის გაასაღონ რეალობად. Არადა კანონი, რომელიც კონკრეტულ კრიტერიუმებს მოიცავს, რომელზედაც განმეორდები და ვიტყვი, რომ ცენზი მისი, ასე ვთქვათ, სიკარგის, ეს არის ევროკომისიის მხრიდან მისი მოწონება, უკვე არსებობს რეალურად. Არის სწორედ ის მოდელი, რომელიც უკრაინა მიიღო და რომელზედაც ცვლილებებს, როგორც უკრაინა ელოდება, ასევე იმ შემთხვევაში, თუ კი ჩვენ შევჯერდებით და მივიღებთ ხსენებულ კანონპროექტს და ვაქცევთ კანონად, რა თქმა უნდა, ვენეციის კომისიის შენიშვნები იქნება ჩვენთვისაც მნიშვნელოვანი. Ანუ ჩამოყალიბებული პოზიცია არსებობს, რომ ეს კანონი დაინიცირდება თქვენს მიერ, თუ არ ვთქვათ, შევაც უნდა მოხდეს ამის დაინიცირება და შემდეგ მოხდება ამაზე მუშაობა და მიიღება.
Radkma unda im vladebši, ravadebi cikna, čven iz hridan, šetavaze buli, da pire buli, sazugadove bi suiza, čveni europeli partnere bi suiza, cikne baš esrule buli. Da kanon projekti, romelic, tavis, tavši, mojicaus, še sabam iz kriterijume, psim iz satu, rogor še izleba, ihos, konkretu li piri, mične uli oligarkat, ikne ba da inicire buli. Čvene ha šorsu arti, ima zri skandru esariz idealuri kanon projekti, da ikar še ileba, skoja karko uli mimartule bi sageba, magram. Čven tu iz untav Ресе амоцана არის ჩვენ ევროპელ პარტნიორებთან ვიყოთ პირნათელი აი ევროპელი პარტნიორები ამას თავსახად ამბობენ რომ ზუსტად ისეთივე კანონის მიღება და შემდეგ ამოქმედება უნდა მოხდეს პრაქტიკაში როგორც არის უკრაინაში უკრაინასთან დაკავშირებით კანონის აღსრულებაზე არის საუბარი ჩვენთან და მოლდოვასთან დაკავშირებით საკანონმდებლო სივრცის შექმნაზე იყო საუბარი მაგრამ აქ პირდაპირი მითითება არის თუ არა რომ ზუსტად ისეთივე კანონმდებლობა იყოს როგორც უკრაინაშია ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ის რომ ევროკომისიის მხრიდან ერთადერთი ნიმუში ამ სახის კანონისა ანუ პროექტისა რომელიც უკრაინაში იქნა მიღებული არის მოწონებული ანუ რომ ვიყოთ ობიექტურები ის ასე ვთქვათ ზღვარი სადაც ფასდება ესა თუ ის კანონი ან რომელიმე პუნქტის შესრულების მართებულობა ან უმართებულობა ეს არის ევროკომისია ეს არის ევროკავშირი ხოლო ევროკავშირიდან პირდაპირ მესიჯი რომელიც ამ სამი ქვეყანასთან მიმართებით არსებობს კონკრეტულად უკრაინასთან მიმართებით მიმართებაში ეს არის ის რომ უკრაინული მოდელი არის სწორე მოდელი და ის იქნა მოწონებული ახლა ძალიან მნიშვნელოვანია სამართლებრივი საკითხები რომელიც ვენეციის კომისიიდან იქნება უკან დაბრუნებული და რომელსაც ცხადია ჩვენც მოვარგებთ ქართულ და იქნება ანალოგიურად გათვალისწინებული ის იმ პროექტში რომელსაც მე ვიღებ. გასაგებია ძალიან დიდი მადლობა დავით მათიკაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში მიმოსამებით ჩვენ შემდეგ სტუმარს ჯანდაცვის მინისტრი ზურა აზარაშვილი უპასუხებს ახალ ჩვენს კითხვებს. მოგესალმებით ბატონ ზურა, ნიშნელოვანი და ესე ვთქვათ ძალიან საჭირო სიახლეებია თქვენი მიმართულებით და პირველ რიგში დავიწყოთ პრიორიტეტებზე საუბარი რომელზედაც გაზრდილი ბიუჯეტიდან გამომდინარე თქვენი მიმართულებები მოიცავს. Რომელი მიმართულება არის უფრო მეტად დაფინანსებული რა და როგორ შეირჩა ეს პრიორიტეტები პირველ რიგში ეს ზოგადი ინფორმაცია რომ მოგვაწოდოთ და შემდეგ უკვე სფეროების მიხედვით მივყვეთ. Დიახ, პირველ რიგში აღნიშნოთ ის რომ ძალიან მნიშვნელოვანია ის ეკონომიკური შედეგები, ის ეკონომიკური და ორნიშნა ეკონომიკური და რომელიც ქვეყანას აქვს უკვე მეორე წელია და ამ ეკონომიკურ მასდამ და ბიუჯეტში თანხების მობილიზება მოგცა იმის შესაძლებლობა რომ მნიშვნელოვნად გაგვეზარდა ხარჯვითი ნაწილი და ჩვენი სამინისტროს შემთხვევაში ეს შეეხო როგორც სოციალურ მიმართულებებს ასევე ჯანდაცვის მიმართულებებს და ასევე დევნილების მიმართულებებს და დასაქმების მიმართულებებს. პრინციპში ეს არის ყველა ის მიმართულება რასაც ჩვენი სამინისტრო მოიცავს. Დავიწყოთ სოციალური მიმართულებით. Სოციალური მიმართულები თქვენიცით რომ ყველაზე მეტი წილი სოციალურ მიმართულებაზე მოდის? Დიახ, 700 მილიონ ლარზე მეტი ზრდა არის სოციალური მიმართულებით, რომელიც შეეხო სოციალურ დახმარებებს და ასევე შეეხო საპენსიო გასაცემლებს. შემდეგი არის ჯანდაცვის მიმართულება, სადაც მნიშვნელოვანის და საყოველთაო ჯანდაცვის და სხვადასხვა პროგრამების, ქრონიკული მედიკამენტების და შემდეგ პროგრამების მიმართულებით და ასევე მნიშვნელოვანის და დევნილების მიმართულებით, სადაც უპრეცედენტო ბიუჯეტი გვაქვს და 300 მილიონი ლარის ფარგლებშია დევნილი ოჯახებისთვის ბინების აშენების და ბინებით უზრუნველყოფის ბიუჯეტი. გასაგებია, მოდით პენსიით დავიწყოთ, თქვენ ქონდათ თქვენ კონკრეტიკა, მაგრამ კიდევ ერთხელ რომ გავუმეოროთ მოსახლეობას, ალბათ ეს ყველაზე მეტად აინტერესებს ჩვენს მაყურებელს, იმ აუდიტორიას, რომელიც ყველაზე მეტად სატელევიზიო საშუალებებით იღებს ინფორმაციას, რომელი კატეგორიის, რომელი ასაკის კატეგორიის პენსიონერს რა თანხა მოემატება 2023 წლიდან? Დიახ, ეს ასე გამოიყურება, 70 წელზევით პენსიონერებს გაიზრდებათ 365 ლარამდე, 65 ლარით, ანუ 70 წლამდე ასაკის პენსიონერებს 35 ლარით და იქნება 295 ლარი. ასევე პირველი ჯგუფის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს 65 ლარით გაიზრდებათ და იქნება 340 ლარი. მეორე და მესამე ჯგუფის შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებს 35 ლარით გაიზრდებათ და იქნება შესაბამისად 155 და 135 ლარი. ასევე ჩვენ როგორც ისით
anu განსხვავებული საპენსიო განაკვეთები გვაქვს მაღალმთიანი რეგიონებისთვის და 20%-ით ხდება აქ პენსიის გაზრდა და შესაბამისად მაღალმთიან რეგიონში მაცხოვრებელ პენსიონერებს ექნებათ საშუალოდ 440 ლარი პენსია ყოველთვიურად. Როგორც ვთქვით, სოციალური მიმართულებით ასევე შეზღუდული შესაძლებლობების პირთა მიმართულებითაც არსებობს სიახლეები. Tiah eset aghunishne ak ekheba pirveli jgupis shezguduli shesazlelobis kone pirebs sadats 65 larit izdeba da 35 larit ezdebat meore da mesame jgupis shezguduli shesazlelobis kone. Gasagebia. Shemdeg sfero shevekhot, anu devnilebis satskhovrebeli partit uzrunvelqopa, tken tvit tkvit rom upretsedento tankha aris mobilizebuli amistvis 300 milioni lari. Xoarme shleba. Modit ekhla es informatsia miwatsodot ramden ojakhs rami martulebi daikharjeba satskhorbeli partebit uzrunoqopazea saubari. Rami martulebas ratakha dasjirdeba imtob rak aris albat saubari akhali binebis shedblobaze da aseve programa soplat sakhli romelits ukve funktsionirebs da mokmedebs. Iar როგორც მოგეხსენებათ, ჩვენ მიცემული გვაქვს პირობა, რომ 2024 წლის ბოლომდე 13000 დევნილი ოჯახის უზრუნველყოფა მოვახდინოთ ბინებით. ესენი ნაწილია ახალ აშენებულ სახლებში, ნაწილია სოფლად სახლის პროექტი და ასევე ნაწილი თვითონ რასაც ჩვენ მოგთავაზებენ თუ აქვთ სურვილი რომელიმე კონკრეტული ბინის შეძენის. Ახალი ბინების შემთხვევაში ჩვენ 3 წლის განმავლობაში უზრუნველყოფთ 7000 ბინის აშენებას და გადაცემას და დაახლოებით 6000-მდე ბინას ფიქრობთ რომ გვექნება სოფლად სახლის და სხვადასხვა ბინების შეძენის ფარგლებში. Მოგეხსენებათ მიმდინარე ტენდერი გვაქვს გამოცხადებული და უკვე ძალიან მალე გაირკვევა ის თუ რომელი კომპანიები ააშენებენ დევნილებისთვის ბინებს რუსთავში, თბილისში, ქუთაისში, ზუგდიდში და ბორჯომში. კი ბატონო, ანუ დაახლოებით კიდევ ერთხელ რო გითხრათ, რა რაოდენობის ოჯახზეა საუბარი და როდისთვის რამდენ წელზე არის გაწერილი ეს ყველაფერი? ეს გადახდა გაწერილია 3 წლის განმავლობაში 2023-24-25 წლის განმავლობაში, ხოლო პროექტის დასრულებას ჩვენ ვარაუდობთ უკვე მეორე წლიდან უკვე ჩაგვარდება ბინები, რომლებსაც უკვე ჩვენ დევნილებს გადავცემთ. გასაგებია, კარგი, ჩვენ ანუ 2 წლის განმავლობაში, საშუალოდ 2 წლის განმავლობაში 7000-მდე ახალი ბინა აშენდება და გადაეცემა მათ. გასაგებია. Da, კიდევ ერთი მთავარი საკითხი რაც ახება მედიკამენტებს. Აქაც მნიშვნელოვანი სიახლეები გვაქვს და მოუყვეთ რიგრიგობით. Როგორც ვიცით, პირველ რიგში იზრდება მედიკამენტების ხელმისაწვდომობის არეალი. Აი, რას ნიშნავს ეს კიდევ ერთხელ რო უთხრათ? Ანუ იზრდება იმ მედიკამენტების დასახელება სია ნუსხა, რომლებიც უფრო გაიაფდება მომხმარებლებისთვის, ასეა? Iar ჩვენ გვაქვს ძალიან მასშტაბური პროექტი დაწყებული მედიკამენტების ბაზრის გამჭვირვალობიდან გამომდინარე და ჩვენ უკვე მომდენო წლიდან რეფერენტულ ფასებს დავნერგავთ. Ეს არის შერჩეული ქვეყნების მიხედვით საქართველოში უკვე განისაზღვრება მაქსიმალური ზღვარი კონკრეტულ მედიკამენტებზე და მხოლოდ ამ ფასის ფარგლებში შეიძლებათ სააფთიაქო ქსელებს მედიკამენტების გაყიდვა. Პირველ ეტაპზე ჩვენ გეგმავთ უკვე იანვრიდან, რომ ეს შეეხოს ქრონიკულ და ონკოლოგიურ მედიკამენტებს, ხოლო შემდეგ ეტაპზე, რამდენიმე თვის შემდეგ, გავრცელდება მთლიანად ფარმაცევტულ ბაზარზე. Აქედან გამომდინარე, რადგანაც უკვე რეფერენტული ფასებით გვექნება მომდენო წელს ქრონიკული მედიკამენტები, რასაც ჩვენ, ანუ იგივე ონკოლოგიური, რასაც სახელმწიფო აფინანსებს, აქედან გამომდინარე, ჩვენ ამ მედიკამენტების ასორტიმენტსაც და შესაბამისად ხელმისაწვდომობა სახელმწიფოსთვის უფრო მეტად იქნება და უკვე შესაძლებლობა გვაქვს იმ 30 მილიონ ლარამდე გაზრდილი ქრონიკული და ონკოლოგიური მედიკამენტების დაფინანსების ფარგლებში უფრო მეტი ბენეფიციარი მოვიცვათ და უფრო ხელმისაწვდომი გახდეს. კი ბატონო, აი ეს მნიშვნელოვანი სიახლეები ხალხს ჩამოთვალეთ თქვენი მიმართულებების მიხედვით, ჩვენ შეგვიძლია კიდევ ერთხელ შევაჯამოთ და ჩამოვთვალოთ სად რა მიმართულებით რა სიახლეები აქვს თქვენ სამინისტროს. Diah, შეჯამებისთვის შეგვიძლია ვთქვათ, რომ სოციალური მიმართულებით, სოციალური გასაცემლები, როგორც პენსია, ასევე სოციალური დახმარებები, ჯამში 700 მილიონი ლარით იზრდება და მნიშვნელოვანია, რომ წლის განმავლობაში ეს არის
4 miliard 800 milion ლარზე მეტი. ასევე იზრდება ჯანდაცვის მიმართულებით დაფინანსება, საყოველთაო ჯანდაცვის მიმართულებით, ასევე რეფერალის მიმართულებით, ქრონიკული მედიკამენტების, სადაც ახლა ვისაუბრეთ, და ეს იქნება მილიარდ ნახევარ ლარზე მეტი 2023 წელს. ასევე იზრდება მნიშვნელოვნად გაიზარდა დევნილების ბინებით უზრუნველყოფის ბიუჯეტი და ეს იქნება ჯამში 300 მილიონ ლარზე მეტი. გასაგებია. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა ჯანდაცვის მინისტრ ზურაბ აზარაშვილი პასუხობდა ჩვენს კითხვებს. ასეთი იყო მოვლენათა განვითარება ამ დროისთვის. დაელოდეთ ზუსტად 8 საათზე მთავარ გამოშვებას, მე კი 4 შაბათამდე გემშვიდობებით. ნახვამდის.